საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის სახსაყდრებიდან 46 წლისთავისადმი მიძღვნილი ღონისძიება გამართა. კონფერენცია წმინდა მღვდელმთავარ გაბრიელ ქიქოძის თეოლოგიურ და ფსიქოლოგიურ შრომებს მიეძღვნა. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის საეკლესიო კრებამ, რომელიც 1995 წლის 19 სექტემბერს გამართა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ეპისკოპოსი Gabrieli წმინდანად შერაცხა. Კონფერენცია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორმა დავით გურგენიძემ გახსნა. Ღონისძიებაში პარლამენტის წევრები და პროფესორები მონაწილეობდნენ. Შეხვედრაზე ონლაინ ჩაერთო ვარშავის ქრისტიანული თეოლოგიური აკადემიის რექტორი მთავარეპისკოპოსი გიორგი თითოეული მათგანი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს აღსაყდრებიდან 46 წლისთავს ულოცავდა და საქართველოს ეკლესიის მეთაურის ღვაწლზე საუბრობდა. Საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში დღეს ტარდება სემინარი ისი უწმინდესობის ილია მეორის აღსაყდრებიდან 46 წლისთავის მიძღვნილი. Ჩვენთან დღეს პროფესორ მასწავლებლის სტუდენტები ულოცავენ ისი უწმინდესობას ამ დღეს. Ჩვენთვის უწმინდესი არის ჩვენი სულიერი მამა, მაგალითად საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ფუნქციონირებს თეოლოგიის ცენტრი. Ჩვენთან ყველა აღსარებლობას უდიდეს პატივს მივაგებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ქრისტიანობას და ჩვენს მართლმადიდებელ ეკლესიას. Ასევე სემინარი დღეს იქნება წმინდა ეპისკოპოს გაბრიელ ქიქოძის შრომებს. Მინდა მოგახსენოთ და გითხრათ, რომ მეცნიერების გასარწმუნოება და სარწმუნოების გამეცნიერება ილია ჭავჭავაძის ოცნება იყო, რომელზეც ძალიან ბევრს შრომობდა წმინდა ეპისკოპოსი გაბრიელ ქიქოძე. Ამიტომ ჩვენ უნივერსიტეტში ვიწყებთ ამ სემინარს და ასევე ჩვენ სტუდენტებს ერთად იქნება ჩართული მეცნიერები, პროფესორ მასწავლებლები და სამღვდელოები. Კიდევ ერთხელ ულოცავთ ისეთ უდესობას დავადებთ დღეს. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში დღეს გამართა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც პირველ რიგში მიძღვნილი არის საქართველოს უწმინდესის და უნეტარესის სრულიად საქართველოს პატრიარქის აღსაყდრების 46 წლის იუბილესთან დაკავშირებით და რომელიც უკავშირდება წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსის ქიქოძის მოღვაწეობას. ეს არის ადამიანი, რომელიც ცნობილია როგორც თავისი სასულიერო მოღვაწეობით, ასევე განსაკუთრებით ბევრი საქმე აქვს მას გაკეთებული საერო კუთხით, რაც დაკავშირებული არის განათლების გავრცელებასთან. ის იყო ერთ-ერთი ფუძემდებელი ილია ჭავჭავაძესთან ერთად წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაფუძნებაში და განათლების მიმართულებით მას აქვს არაერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი განხორციელებული, ისევე როგორც თავისი ფილოსოფიური სწავლებები, ასევე ის იყო ერიშვილი, რომელიც ებრძოდა რუსეთს იმისთვის, რომ რუსული ზეგავლენები შემცირებულიყო და ქართული ეროვნული სულისკვეთება საგანმანათლებლო პროცესში შენარჩუნებული ყოფილიყო. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რომ ის სწორედ მიეძღვნა პატრიარქის აღსაყდრების იუბილეს და სწორედ ამ თარიღთან მიმართებაში ასეთი მნიშვნელოვანი კონფერენცია გამართა ტექნიკურ უნივერსიტეტში. Მინდა მიულოცო ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს დღევანდელი დღე, აღსაყდრების 46 წლის იუბილე. ჩვენი პატრიარქი არის გამორჩეული ადამიანი, არა მარტო თანამედროვე ისტორიაში, არამედ მთელ საქართველოს ისტორიაში. მან თავისი მოღვაწეობით კიდევ ერთხელ დაადასტურა ის უდიდესი სიყვარული, რომელიც საქართველოს მიმართ და თითოეული ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანის მიმართ მას აქვს. მას ის სარგებლობს უდიდესი ავტორიტეტით მსოფლიოში, გამომდინარე მისი სიბრძნისგან, ერიშვილობისგან, სასულიერო მოღვაწეობიდან და იმ დიდი დამსახურებებიდან, რომელთა შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის ის დიდი ბრძოლა, რომელიც მან წარმატებით დაასრულა და ეხება ავტოკეფალიის აღდგენას საქართველოსი და იმ პროცესებს, რომელშიც ის უშუალოდ მონაწილეობას იღებდა და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან არის დაკავშირებული. დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, კეთილდღეობა და ყოველივე საუკეთესო მინდა უსურვო და ბედნიერი არის ერი, რომელსაც ასეთი პატრიარქი ყავს და ჩვენ ვართ ბედნიერი, რომ მოგვიწია მისი კათოლიკოს პატრიარქობის პერიოდში ცხოვრება საქართველოში. უდიდეს პატივისცემას ვაფიქსირებ მის მიმართ. ჩვენი უწმინდესი არის მეცნიერების, კულტურის დიდი მხარდამჭერი და იცით, არსებობს მისი ფონდი,
რომელიც ყოველთვის ხარს უჭერდა სამეცნიერო პროექტებს და კულტურის სხვადასხვა პროექტებს. Წმინდა გაბრიელ ქიქოძე სწორედ მისი ინიციატივით 1995 წელს საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდმა შერაცხა წმინდანად და მისი ერთ-ერთი მთავარი დამსახურება წმინდა გაბრიელ ქიქოძისა გარდა დიდი მოღვაწეობისა არის ის, რომ ის იყო გამოჩენილი მეცნიერი, ერთ-ერთი პირველი ქართულ სამეცნიერო სივრცეში და შეიძლება ითქვას, რომ სოფლიოში პირველი, რომელმაც შექმნა დოქტრინა ქრისტიანულ ფსიქოლოგიაში. ჩვენ გვინდოდა უწმინესისთვის ეს დღე მიგველოცა სწორედ მისთვის ყველაზე საინტერესო, თქვათ, პიროვნების საყვარელი წმინდანის დღის აღნიშვნით.